რა მაინტერესებს? აბაგისმენთ. გათხოვილი ზანდებოდით? არა. და ეხლა გათხოვთ, ხო? კი, აი აქ გავთხოვდი, იგერ კაბა მეცვა წეღან და ზედ შუა ტბაში მომივიდა იდეა, რომ მე აქ უნდა გავთხოვილიყავი და მართალია სიძე ვერ ვიპოვეთ, მაგრამ მაინც გათხოვილის სახელი მქვია უკვე რა და მე მეგონა აქ ხელი გქონდა და საპატარძლო კაბა მაგიტოქონდა. ოი, არა, რა, მე ეგეთი ბედი არავინ ვინ მომცა რას ლაპარაკობ. არა, გამიგვიწევთაში საპატარძლო გაგიწევთ შეგდიშნე. არა, იცი რა არის, ჩემ ჭიას ვახარებ სულ თორე. მე ვარ მარიამ გლუნჩაძე. ვარ გიას გოგო. თავისუფალ დროს დავბოდიალობ. ისე ვარ პროფესიით ფსიქოლოგი. მარიამ, რა შვებ? რა შვები და ბიჭებს კარავს ვშლი. აჰა. ასწავ, ხო? ჩემთვის ყველაზე ლამაზი ადგილებიდან გამოყოფ სამ სხვადასხვა მარშრუტს. ერთი ეს იყო მყინვარზე, ანუ გათენება დილით ადრე საოცრად ამოდის მზე, ტბებიდან ყველაზე მეტად ოქროწყალი მომწონს და მესამე ყველაზე მარტივი არის თუშეთი. თუშეთი არის ულამაზესი. ჩემი აზრით ამ ადგილს ოქროწყალი ქვია იმიტომ რომ რადგან სვანეთი ცნობილია ოდითგანვე რაღაც ოქროს მოპოვებით, მე ვფიქრობ რომ ამ წყალში ზოგადად ბევრი ოქრო იქნებოდა და ალბათ ეს წყლები ჩადის ზოგადად ბარში და ამიტომ დაირქვა რომ ამ წყალში ბევრი ოქრო იქნებოდა. რა, ესე მგონია. პირველად არ ვარ დავიწყებ აქედან და არ მეგონა რომ მეორეთაც იგივე საბიჭლებები მექნებოდა რაც პირველად, მაგრამ ვფიქრობ რომ ამ მეორე ვიზიტმა ბევრად გადააჭარბა მოლოდის იმ ნაწილში რომ პატარა ოქროწყალზე გადავედით, ძალიან მომეწონა, დიდზე მეტად მომეწონა პატარა ოქროწყალი, ხედებითაც, ფერითაც, ზოგადად ყველაფრით. ბილიკი არის ვფიქრობ ძალიან საინტერესო, მრავალფეროვანი, არ გავს არც ერთი, ან ბევრგან ვარ ნამყოფი და სხვა ადგილებს ნამდვილად არ გავს და აუცილებლად უნდა ნახოთ. მაგრამ მე ძალიან კმაყოფილი ვარ და ძალიან ბედნიერი. საერთოდ სხვანაირი იყო, როცა იცი, რომ იმის იქეთ უკვე ოკუპანტია და ანუ ვერ ჩადიხარ რა გეშინია. ძალიან მარტივად შეუძლია ჩვეულებრივად ჩვენს ტერიტორიაში რაც შედის იმ ადგილებშიც, ძალიან მარტივად იბოდიალონ და მიუხედავად იმისა, რომ პატარა ოქროწყალი ჩვენს ტერიტორიაზეა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ახლოს არ გადის ეს ზღვარი ამ ტბის ნაპირების, მაინც ძალიან საშიშია და ამიტომ ზემოდან დავტყვეთ ჯობიაც ქეთ. როდესაც აქ წამოხვალთ, აუცილებლად გაითვალისწინეთ ის, რომ ამინდი არის ძალიან ცვალებადი, გჭირდებათ თბილი და ასევე გრილი ტანსაცმელიც, იმიტომ რომ დღე ძალიან ცხელა, თუმზე ამოვიდა, გჭირდებათ მზის დამცავი კრემი, იმიტომ რომ ვისონთ და მაინც ვიწვევით, აუცილებლად გამოიყენეთ მწერებისგან დამცავებად შესაძღურებელი, რა ვიცი, ნებისმიერი რაღაცა, რაც ამ მწერებს მოგაგერიებინებთ, აუცილებელია კარგი ხასიათი, კარგი გარემო. უნდა ეგეთა აუცილებლად წამოიყვანეთ ახლა მეგობრები, კარგი გარემოცვა, გჭირდებათ ძალიან ცოტა საკვები. და კიდევ რა გჭირდებათ? მეტი არაფერი. ის კურთხევას როცა ვისმენ ხოლმე და მე იმ ტურზე არ მივდივარ, მწყდება გული, იმიტომ რომ ძალიან კარგად ვერთობით და ყველაზე მეგობრულები, ჯგრები, ახლობლები, ძალიან პოზიტიურები, მიუხედავად ბატონს ჯაჯღანისა, ბექას ხურინვისა და კეთოს გუშინ ვამბობდი რომ ხმა არ ყოფნის ხოლმე რომ იჩხუბოს, მაინც ყველაზე კარგები ხარ ჩემი აზრით და ეს აზრი არ არის სუბიექტური, ნამდვილად ობიექტურია. და ჯოხი მე ამხელას გაია? ჩვენამდე ჩამოვა და არ იწვიმებს.